ძალიან დაასამახსოვრებელი და ძალიან საყვარელი ისტორია თელავში ერთ-ერთი ღონისძიება გვაქვს კონცერტი და ნუ კონცერტის შემდეგ გადავინაცვლეთ მეორე განყოფილება დეგუსტაცია გვაქვს ვინის და ესე ძალიან ხო ძალიან მაგარი ადგილი ხში მივედი და ნუ იქ არიან თელაველი ადგილობრივი მანდილოსნები ქალბატონები გოგოები არაჩეულები ხალხი მიყვარხარ თელაველებო და ძალიან დიდ პატივს ხსენ და მთელი საქართველო გვიყვარჩე და იმ მომენტში იყო აი რაღაც საოცარი მუხტი და დესერტად შემოიტანეს ნაყინი და ეს ნაყინი რომ შემოიტანეს უცებ გამიჩნდა ესეთი პროვოკაციული იდეა. ხო, მივედი, ოთხერი ხარ. გურჯაანის ნაყინს არ ჭამთ მეთქი თელაველები მეთქი და უცბად 1-2 მანდილოსანი ესე მივირთმევთო. კი, მაგრამ როგორ მივირთმევთ? მე ვთქვი ხა, გურჯაანის თელაველი ხო იცით თქვენი ამბავი ხო ვიცით მეთქი ხა გურჯაან ტექნოლოგი ყავთ თელაველი. დაჩებ. ტექნოლოგი.